რომ რუსულ ინვესტიციებს მოკლე ხანში ქართულ ბაზარზე ჯერ არ უნდა ველოდოთ, მაგრამ არის ჩინური პროექტები, მართალია ისინი გასულ წლებში დაიწყო, მაგრამ კარგია რომ ინვესტორები ამ პროექტებს აგრძელებენ და ასრულებენ. ერთი მათგანი თბილისის ზღვაზე აკვაპარკია. ღია და დახურული ტიპის აუზები წყლის ატრაქციონებით და 25 მეტრი სიმაღლის ჩამოსასრიალებელი სისტემით. სარელაქსაციო ჩანჩქერი, 25 მეტრიანი ოლიმპიური სტანდარტის საცურაო აუზი, სპა-ცენტრი, 12 სახეობის საუნა, მინიფეხბურთისა და ფრენბურთის მოედნები, ქვიშის პლაჟი და მინიმუმ 10 გასტროობიექტი. ეს ყველაფერი თბილისის ზღვაზე ამზაფხულს გაიხსნება. 21 ჰექტარზე გადაჭიმული ჯინოპარადისი რეგიონში უდიდესი აკვაპარკი იქნება. იქით შენდება ტოპოგანი სასრიალო ობიექტი, ყველაზე მაღალი ალბათ ჩვენს რეგიონში. მის სიმაღლე არის 36 მეტრი, 36 მეტრიდან ხდება დაშვება. კამიკაძეების საერთო სიგრძე არის 1050 მეტრი და მაქსიმალურ სიჩქარეს აღწევს 58-60 კილომეტრს, როდესაც მოცურავენ. სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი 25 მილიონი ევრო დაჯდება. ჯინოპარადისის პოლონელი მფლობელები განხორციელებული ინვესტიციის ამოღებას 7 წლის შემდეგ ვარაუდობენ. ერთდღიანი დასვენების ფასი კი 15 ლარიდან დაიწყება. მინიმალური ფასი ალბათ იქნება 15 ლარიდან, ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომელშიც შევა გარე აუზები, თბილისის ზღვის პლიაჟი, კეთილმოწყობილი გასახდელები, ჩიპებზე ყველაფერი, რა თქმა უნდა, აუზები, ბასეინი, ასევე საშხაპეები, კეთილმოწყობილი და ყველაფერი. მეორე ეტაპი იქნება დახურული ატრაქციები ბიზნეს კლასში, რომელშიც შევა, და მესამე იქნება VIP, რომელშიც ვფიქრობთ, რომ იქნება დამატებით სპა და ველნესი. აკვაპარკის ვიზიტორს თანხის და პლასტიკური ბარათების ტარება არ მოუწევს. ანგარიშ წორება საათის ტიპის ჩიპით მოხდება, რომელზეც დამსვენებელი წინასწარ განათავსებს თანხას. საერთაშორისო დონის აკვაპარკში თბილისის მერია დამსვენებლებს მეზობელი ქვეყნებიდანაც მოიზიდავს. ინვესტიცია არის უცხოური ინვესტიცია, რომელიც პირველ ეტაპზე მოიცავს 25 მილიონი ევროს, რომელიც წარმატებით ხორციელდება და შემდგომი ეტაპისთვის ისევ დამატებით გამოყოფს. ეს უცხოური ინვესტიცია დაემატება და შესაბამისად აღშენდება უფრო მაღალი დონის სასტუმრო, 200 ნომრიანი სასტუმრო. მომავალი წლიდან აკვაპარკის ტერიტორიაზე 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა დაიწყება. ჯინოპარადისი წლიურად 800,000 ვიზიტორს მიიღებს. და უზუსტებ რომ ეს იყო სლოვაკური ინვესტიციით შენებარე პროექტი, ჩინური ინვესტიციით ასევე შენდება თბილისის ზღვაზე კიდევ უფრო მასშტაბური საცხოვრებელი და ბიზნეს კომპლექსი.